Tamara Dilaşvili. Dam. Da, Grigol Khipshidze. Anu, erti kategoriis orive outsideri gakhlavt bavshebi arian, anu, erti kategoria dgas akhla senaze. Georgi. Georgi. Ar vitsi ra gitkhra. Mixturas ki vulotsavt, mixtura tkoe nakhvar finalshi khar. Ერთი თხოვნა მაქვს. ერთი თხოვნა მაქვს. Მენტორებს თხო, ბავშვები არიან და სწრაფად უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. ძალიან ნერვიულობენ და თქვენი გადაწყვეტილებით, მენტორების გადაწყვეტილებით ვინ გსურთ რომ დარჩეს ფინალში? Და უსმენთ მენტორს, გიორგი. Ვის ეკუთვნის შენი ხმა? ვინ გინდა რომ გადავიდეს ფინალში? Ეს არის სურათი, რომლის დანახვაც ყველაზე მეტად არ მინდოდა, რა თქმა უნდა. Პირველ რიგში ამ ბავშვების გამო, იმიტომ რომ თამარი და გრიგოლი ერთად მოვიდნენ აქამდე. უახლოესი მეგობრები არიან. Არც ერთი რეპეტიციაც კი ცალ-ცალკე არ გაუტარებიათ. Ერთად მოდიოდნენ ყოველთვის და ერთად მიდიოდნენ. Კიდევ ერთხელ ვამბობ, ნაბიჯ-ნაბიჯ ერთად მოვიდნენ აქამდე და ეს ყველაზე საშინელი სურათია, რომელიც მე შემიძლებოდა აქ დამენახა. გრიგოლმა მკითხა, ვითხრა უფრო სწორად რამდენიმე დღის წინ, რომ ყველაზე მეტად არ მინდა რომ თამართან ერთად ვიდგე აუტსაიდერებშიო და მე ვკითხე რატო მეთქი და მითხრა ისე რომ მოხდეს რომ თამარმა დატოვოსო, ძალიან დამნაშავედ ვიგრძნობ მის წინაშე თავსო. Მე უნდა მივიღო ახლა გადაწყვეტილება. ძალიან რთულია შენი კატეგორია, მაგრამ შენ უნდა გვითხრა. უნდა გააკეთო არჩევანი. ვინ გინდა რომ გადავიდეს ფინალში? მე ამ არჩევანს არ გავაკეთებ და ვერ გავაკეთებ. მე ვიცი რომ ეს თამაშის და პროექტის წესების დარღვევა, მაგრამ მე მართლა გულწრფელად ძლივს ვლაპარაკობ ისედაც. მე მართლა ვგრძნობ შობელივით თავს, რომელსაც ეუბნებიან შვილებიდან ერთ-ერთი არჩიო. Mă iau mașură, gata, gata. Mă vând obicei să... Mă tine, bă, mă stăs. Ale, n-am bila de alien cu lind gomare oba, clar, ați stăi băscenea. Ალბათ არავის არ უნდა ამ პასუხისმგებლობის თავის თავზე აღება. Მე არ ვიცი. ლელა. Ასე მოგმახავთე. დავაცადოთ, დავაცადოთ, ხოთ მენტორებს დავაცადოთ, ძალიან ხოთ. Ცოტა ხანი დავაცადოთ მენტორებს. მიუხედავად იმისა, რომ მე არ ყავს. აიტყვი? კაი. მე არ ვარიდებ თავს, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობას. მე უბრალოდ არ ვაღიარებ ამ პასუხისგებლობას. მე ვენდობი ჩემს კოლეგებს, რომლებიც არაჩვეულებრივი მუსიკოსები არიან. ვენდობი მათ გადაწყვეტილებას და ვენდობი პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მაყურებელს. დიდი მადლობა ყველას. გასაგებია, გიორგი, შენი პოზიცია. ლელა, გისმენ. Ხო, უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა პირველ რიგში გიორგი და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა აბსოლუტურად, იმიტომ რომ გულწრფელად გეუბნებით, ჩემ შულს ფიცა ვარ, აი ყველაზე ძალიან რაც არ მინდოდა მოხდა ის. იმიტომ რომ წეღან გიორგის ვეუბნებოდი რომ აი ფინალში რომ დგარიყავი ჩემი კონკურსანტით, ალბათ რომელიმე ბავში რო ყოფილიყო მისი კონკურენტი
Albat dafikrdebodi unda gaemarjva, chemsas to ar unda gaemarjva, imto ro iseti bavshvebi aria. Eseni orive. Tumtsa. Georgis ekhla chven unda shoumsubukot es ჩემი უდიდესი არ ვიცი აღფრთოვანება ამ სასწავლო ბავშვებს და დიდი ხანი მოდი არ გაწვალებთ ბავშვებს. ძალიან ნერვიულობენ ძალიან. ხო და ჩემი ხმა ძალიან ბოდიშს ვიხდი ვისაც გეწყინებათ, მაგრამ რა ვქნათ, მაპატიეთ ჩემი ხმა გრიგოლ ყიფშიძე. მაშა ასე ლელას ხმა გრიგოლ, ერთი ხმა გრიგოლს ლელასგან. სოფო. ვის ეკუთნის შენი ხმა? Grigols, tu Tamars. Კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ბავშვების მდგომარეობაში შევიდეთ თუ შეიძლება. Შემიძლია გამოყო ორივე ძალიან მომწონს. ორივე ძალიან მომწონს. სტეფანე მაპატიე, მაგრამ შენზე უნდა იყოს გადაწყვეტილება. თამარს ვაძლევ მე ჩემ ხმას. მაშასე სოფოს ხმა თამარს, ან ხმები გათანაბრდა. ერთი ხმა აქვს თამარს, ერთი ხმა აქვს გრიგოლს. სტეფანე. აუ, კაი რა, იმიტომ რომ მოდით მაშინ რა გავაკეთოთ, იცი? ერთი წუთი სიჩუმეს მოვითხოვ, მესმის რო თქვენი ფავორიტი ყავთ, აბსოლუტურად მესმის, მაგრამ მოდით ესე ცივსისხლიანად ეხა გადავწყვიტოთ უცებ ყველაფერი, რა. ეს არის შოუ, ამ ბავშვების ცხოვრება გრძელდება, ძალიან სამწუხაროა მენტორ მესმის პასუხისგებლობა აიღო. მე ვარ ეხა ჩიხში, ხო, რაღაცნაირ ჩიხში ვარ, მაგრამ ასე თუ ისე ლოგიკური ხალხი ვართ. ხედავთ, შოუ დაიწყო, მიმდინარეობს, მიდის ხალხის გამოკითხვა, გვესმის ყველა მხრიდან, რაც გვესმის, მოდი იმას გავაკეთებ და მე მგონია, რომ მერე როცა გამოცხადდება პროცენტები, ალბათ ხალხთან ვიქნები რაღაცნაირად პლუსი. ნუ ყოველ შემთხვევაში მერე მეგონა, რომ მეგონება, რომ შევცდი. მე არ მინდა ამ ბავშვების ცვალება, ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი ყველასთან, მაგრამ წონი აი ამ საპირწონე რაღაცეებს. ვთქვათ, იმ შემთხვევაში მე ორივე მგონი ხართ ძალიან მაგრები და სასწაულები და ძალიან მაღალი ინტელექტის მქონე ბავშვები და საერთოდ ძალიან დიდებზე ბევრად პროფესიონალები. მე მგონია, რომ ალბათ ვარაუდით ვიძახი, თუმცა მე ორივე შემთხვევაში ვიქნები, არ ვიქნები მართალი და დიდ ბოდიშს ვიხდი იმ შემდეგ ბავშვთან, რომელსაც მე ეხლა ჩემი ხელით ფაქტიურად სახლში უშვებ და ეს არის ჩემთვის უმძიმესი. მე რა, რომ მე არ ვარ მენტორი ამ ბავშვების პროექტში, რჩება გრიგოლი. მაშასე, ჩვენ უკვე ვიცით ფინალისტების ვინაობა. გრიგოლ გილოცავ, შენ ფინალში ხარ. ძალიან სამწუხაროა. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ვემშვიდობები თამარს. ძალიან დრამატული და ძალიან ამახელებელი ნახევარ ფინალი ხონდა, ვანიკო. ძალიან ბევრი ბინები. ახლა უკვე ყველას შეგვიძლია ყველამ ერთად გადავალოთ თვალი, თუ როგორ გადანაწილდა ხალხის მები პროცენტულად.
Ai stăret am studiat, am făcut bicanul, le-am uliat, atunci când ai gândit, hei, la clam, mi se smat, când ce eu.